considerați la Dan Arsianoveț, teologul muzeului. Ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია, ზღახო საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ეძღვნება ანისის ქალაქ ანის მის შემოგარენს, სხვადასხვა თვალსაზრისით არის შესწავლილი ჩატარდა ექსპედიციები ადგილზე თურქეთის რესპუბლიკაში, სომხეთის რესპუბლიკაში. ანისი არის ის ადგილი, სადაც ბევრი კულტურა ხდებოდა ერთმანეთს, სადაც არის კვალი, რა თქმა უნდა, ქართული კულტურული მემკვიდრეობისა და ეს არის ჩვენთვის საინტერესო და არამხოლოდ ამდენად ეს ფორმატი შეხვედრის არის ძალიან საინტერესო. დიდი მადლობა ყველას, ვინც იყო ამ საქმიანობაში ჩართული, რუსთაველის სამეცნიერო ფონდს დახმარებისთვის, ასევე განსაკუთრებული მადლობა ეროვნულ მუზეუმს, ხვალ გაგრძელდება ეს მუშაობა ეროვნული მუზეუმის ტერიტორიაზე და კარგი არის, როდესაც პრაქტიკა და თეორია ერთმანეთს ხვდება და ეს არის ის ადგილი, ის საშუალება, სადაც ბევრი სპეციალისტი, სხვადასხვა დარგის სპეციალისტი ხვდებიან ერთმანეთს. ანისი ასწლეულების მანძილზე გამორჩეული იყო თავისი ბუნებით, თავის ხასიათით, რადგან იქ თავს იყრიდა სამხრეთი კავკასიისა და ანატოლიის პოლიტიკური, კულტურული, სავაჭრო-ეკონომიკური აღსარებლობითი გზები. ამიტომ ქვია კონფერენციას ანისი გზაჯვარედინზე, ის გახლავთ ნაწილი პროექტისა, რომელსაც ახორციელებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ხელოვნების ისტორიისა და თეორიის ინსტიტუტი, რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის, საქართველოს კულტურის ზეგდაცვის ეროვნული სააგენტოს ხელშეწყობითა და დაფინანსებით და სხვადასხვა დაწესებულების ასევე თანადგომით. შესაბამისია ამ ორდღიანი კონფერენციის პროგრამაც. იგი აერთიანებს საისტორიო წყაროების კვლევას, არქიტექტურის, კედლის ხატრობის, ეპიგრაფიკის შესწავლას. თემატიკა მრავალფეროვანი გახლავთ და ყველაფერი ეს თავს მოიყრის მომავალ წელს გამომავალ კრებულში, რომელშიც გაერთიანდება კონფერენციის მასალები. ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია იმ თვალსაზრისით, რომ კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ კულტურულ მემკვიდრეობას საზღვრები არ აქვს. სადაც კი რაიმე იკვეთება ქართული, საქართველოს ისტორიოგრაფიის გაძლიერებისთვის, ცოდნის ამაღლებისთვის, მეცნიერული კვლევისთვის, ძალიან, ასე ვთქვათ, ემსახურება ზუსტად აი ამ მიმართულებას ეს კონფერენცია. და მე მინდა ხაზი გაუსვავ, რომ დღეს სახელმწიფო ინსტიტუციები, განსაკუთრებით კულტურულ მემკვიდრეობაში ვინც მოღვაწეობენ და ზოგადად მეცნიერებას ვინც უძღვებიან, ძალიან დიდი პოტენციალია, ძალიან დიდი დაფინანსება მოდის ამ თვალსაზრისით და ვფიქრობ, რომ მომავალი თაობებისთვის ეს იქნება მაგალითი, თუ როგორ უნდა გინდოდეს, როგორ უნდა გიყვარდეს შენი მეცნიერება, როგორ უნდა მონაწილეობდე მასში და აი ეს კონფერენციის შედეგები, როცა გამოქვეყნდება, ვფიქრობ, სამაგალითო იქნება სხვა დარგებისთვისაც.